საქართველოში სოკოს ყველაზე ძვირად ღირებული სახეობაა აღმოჩენილი. ტრუფელი. ის იმდენად ძვირი ფასია, რომ მას გრამობით ყიდიან. 500 გრამის ფასი კი 1000 ლარია. ნეტავს რამდენი გრამია. მიზეზი, რატომაც ტრიუფელი ბაზარზე საკმაოდ ძვირად ღირებულია, სხვადასხვა. მისი მოპოვება რთულია და მსოფლიოს მასშტაბით ლიმიტირებული რაოდენობით იშოვება. ტრუფელი კულინარიაში დელიკატესად ითვლება, მისგან დამზადებული სანელებლები კი უნიკალური არომატებით ამდიდრებენ კერძებს. სოკოს ძვირად ღირებულ სახეობას კახეთში მიაგნეს. ტრუფელის მიწიდან ამოღებისთვის გარკვეული წესები არსებობს. სოკო არ უნდა დაზიანდეს, ამიტომ სიფრთხილე არის აუცილებელი. ტრუფელზე ნადირობა გიორგი ქორქიას და ლევან ლომაძის რეპორტაჟში. ვიპოვე ბიჭებო. აი ზური კერავას იპოვა. სოკოს მაძიებლები მთელ ამ პროცესს არა სოკოს კრეფას, არამედ ნადირობას უძახიან. ეს არ არის მარტივი მით უმეტეს, როდესაც საქმე ტრიუფელს ეხება. სოკოს ეს სახეობა იზრდება მიწაში და საკმაოდ რთული საპოვნელია. ტრიუფელი ისა ეს ტყეში ძებნა არ არის მარტივი საქმე. პირველ რიგში უნდა იყოს მიჩეული თვალი, იმიტომ რომ ფერი აქვს მიწის, ანუ ვერ გაარჩევთ უბრალოდ. თუ არ გაქვთ ასე უხეშად უტყვი დამუღამებული ყველაფერი ეს. თანაც უნდა დაიცვა გარკვეული უსაფრთხოების ზომებიც. მთავარი არის ესეთი ფეხსაცმელი. რეზინის მაღალყელიანი, იმიტომ რომ ქვეწარმავლები მაინც არიან. აკათოვიკ ასევე ხეებზეც უნდა იყოს, რომ იქ არ იყოს ჩამოკიდებული და მოკლედ კიდე უფრო თავარი არის იღბალი და ისმათი, იმიტომ რომ ტრუფელს უბრალოდ ისე ვერ იპოვეთ. წავიდეთ ნახოთ კიდევ რამდენს ნახავთ. მოკვეთ გავაგრძელოთ. წლების წინ, როდესაც სოკოზე მონადირეები ამ ტყეებში გადიოდნენ, ბევრმა არც კი იცოდა რა ფასეულობას წარმოადგენდა ტრიფელი. ეს სოკო ყველას უსარგებლო ეგონა. მე ღანძილის კრეფის დროს ხდებოდი ხოლმე. ეს მთელი 15-20 წელიწადი არ ვიცოდი როგორ შემარეს, არც მე არ ვიცოდი რა იყო. ამოვიღებდი, გავჭიდი, გადავაგდებდი, აბა რა იყო არ ვიცოდი. და ერთი რამე ის ვიცოდი, რომ ვერ ვჭამდა. შეიცავს ვიტამინს მო და შეუძლია მწყემსი წავიდეს 2 დღე სახში წავიდეს 2 რო ჭამს და გაძღება 2-3 დღე კიდე ეყრება და ძინავს და აღარადგება. ხო, ვაჭირობა აქვს. ესე იგი, აღარ მიდის რაღაცაშია და რაღაცა ცხურია. ტრუფელს საკმაოდ მძაფრი სუნი აქვს. სწორედ ამიტომ ყველაზე მარტივად მას ღორი პოულობს. ხშირად ეს მონადირეებისთვის მინიშნებაცაა. ღორს ძლიერი ყნოსვა აქვს. ძალიან ძლიერი. ძახსე ჯობია. თუ სადმე შეხვდებით, რომ მაგათ აი ესეთი აბულულავებულია ძაღლი, ნახეთ, აჩიჩქნილია ძალიან. აი ზუსტად იქ არის ტრუფელი. მაგრამ მივედით ის ფესიო, ის დაგვასტრო. ამისათვის ჩვენ ვეძებთ ასე ფეხით, ფორჩხებით, არის ვეძებთ. ბესიკ მზეკალაშვილი ყვარლის გარშემო ტყეებს საკუთარი სახლივით იცნობს. სოკოსაც აქ ბავშვობიდან აგროვებდა, თუმცა თავზე მძიმე ტრავმის გამო დატვირთვა აეკრძალა. ის ერთ-ერთი პირველია, ვინც ტრიფელის მოპოვების და რეალიზაციის ლიცენზია აიღო. მე ხა ინვალიდი კაცი ვარ, დავინვალიდი და მე ადრე დავდიოდი მთებში. სოკოზე, აი მაჩალას სოკოზე, კალმახ სოკოზე, ზამთარ ზაფხულ დავდიოდი და ეხლა აღარ შემიძლია. და მე ხო მოდის ხმები, რომ აი ტრუფელი ეს ბუმი გავრცელდა ევროპაში, ვიყავ ისა და გადავწყვიტე, რომ მოვძებნო. ძო სხვა გამოსავალი აღარ მაქვს მე. და ვედებ და ლიცენზიით ვყიდი, რა თქმა უნდა. ძალიან რთულია შეამჩნიო გამხმარ ფოთლებში ჩამალული მიწისფერი სოკო. ტრუფელი ხშირად ხის ფესვებში შეიძლება აგერიოთ. ყველაზე მაგერად გამიკვირდა ის, თუ როგორ ხედავს ეს ხალხი ტრუფელს მიწაში. ბევრი ვიარე, ვერაფერი ვერ დავინახე. ამ ბოლოს მაინც აი შეხედეთ. ძალიან ფრთხილად უნდა ამას მოქცევა, არ შეიძლება ეს. პირდაპირ მივარდე ამოთხარო და მთელი ამბები დაზიანდება უბრალოდ. აი შეხედეთ, ერთი და აი მეორე. ხემის ამბოღება ეს ტრუფელია. თუ რა სხვა რამე სხვა არ ქეკავა, დიდია ეს ტრუფელია. ეს იძახი და ამოიღებ ვიღაცას. მე რო არ დავაზიანო, მოდით აბა თქვენ ქენით და. კი ბატონო. აჰა. აი ეს ტრუფელია. 30 კილომეტრი ხო გავიეთ. ღვთის ვადით რაღაცას წავაწით, მაგრამ არის ისეთი მომენტები, რომ აი გუშინწია და მე და ბესოდა ზერო დავდივით და 2 წელი 3 წელი ვიპოვეთ. სხვათა შორის ტრუფელის მიწიდან ამოღებასაც თავისი წესი აქვს. აქ მთავარია სიფრთხილე იმისთვის, რომ სოკო არ დაზიანდეს.
საჩილება იყოს საერთოდ. ოპა, აი. ო. აი ხა თქვენ მიიღეთ დიდი სიამოვნება, სიხარული. არა, ხა უდიდესი აზარტი როა, ეგ ფაქტია. სოკოს კრეფა აზარტი და ტრუფელის რაღაც. აი ესია ნახეთ. აი. აჰა. ძალიან მარტივად. ჯიბეში. ო, როგორ სუნი აქ ძაფრი ძალიან. რაღაც ისეთი ვა, საინტერესო. ერთ ქვეყანაში ტრიუფელს ძაღლებითაც ეძებენ, მაგრამ თუ ცხოველი კარგად გაწვრთნილი არ არის, ეს სარისკოა. ძაღლით არც არის სასარგებლო იმის, ხო შეიძლება ცოფი კონდეს, რაღაც დაავადება კონდეს. ჯობია ნატურალურად ხელით მოიპოვოთ და თვალით. ხდება ისეც, რომ თელდღიანი შრომა და სოკოს ძებნა უშედეგოდ თავდება. ამ დღე კი კარგად ჩაიარა. ნადავლი დაახლოებით 300-350 გრამია. ეს კი ამ ხალხის შემოსავლის ერთ-ერთი და შეიძლება ძირითადი წყაროა.